მოგესალმებით მეგობრებო, Anonymous Facts-ი კვლავ თქვენთან არის. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ 10 ყველაზე ძვირად ღირებული მანქანა, რომელიც ოდესმე გაყიდულა აუქციონზე. ნომერი 10, 1936 წლის Mercedes-Benz 550 K Special Roadster გაიყიდა 11 770 000 დოლარად. ნომერი 9, 1957 წლის Ferrari 250 Testarossa გაიყიდა 12 402 500 დოლარად. ნომერი 8, 1953 წლის Ferrari 375 MM Berlinetta Competizione გაიყიდა 12 812 800 დოლარად. ნომერი 7, 1963 წლის Ferrari 250 LM გაიყიდა 14 300 000 დოლარად. ნომერი 6, 1931 წლის Bugatti Royal Kellner Coupe გაიყიდა 14 900 000 დოლარად. ნომერი 5, 1957 წლის Ferrari Testarossas პროტოტიპი გაიყიდა 16 390 000 დოლარად. ნომერი 4, 1963 წლის Ferrari 250 GTO გაიყიდა 19 400 000 დოლარად. ნომერი 3, 1963 წლის Ferrari 275 GTB 4 Night Spider გაიყიდა 27 500 000 დოლარად. ნომერი 2, 1954 წლის Mercedes-Benz W196 R Silver Arrow გაიყიდა 29 601 500 დოლარად. ნომერი 1, 1936 წლის Bugatti Type 57 CS Atlantic გაიყიდა 43 700 000 დოლარად. მართლაც რომ ეს მანქანები უნიკალური ეგზემპლარებია, თუმცა ჩემთვის ფავორიტ მანქანად მაინც Ford Mustang-ის 1967 წლის Shelby რჩება. დაწერეთ კომენტარებში რომელია თქვენი ფავორიტი მანქანა. დღეისთვის კი სულ ეს იყო. მადლობელი დაგრჩებით თუ გამოიწერთ არხს და გააზიარებთ ვიდეოს. მომავალ შეხვედრამდე.